ესალმებით მე გახლავართ ანი მამულაშვილი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კერძო სამართლის ფაკულტეტის პირველი კურსის მაგისტრანტი და წარმოგიდგენთ ვიდეო ლექციას თემაზე შვილება და მინდობით აღზრდა. ლექციის ამ ნაწილში შევეხები ზოგადად იმას, თუ რა არის შვილება და მინდობით აღზრდა, რას ემსახურება ისინი, რომელი კანონები არეგულირებენ მათ, ვისაუბრებ მის დადებით და უარყოფით მხარეებზე, აგრეთვე რომელი ორგანოები ახორციელებენ ქაშვილებას და მინდობით აღზრდის პროცედურებს, აგრეთვე წარმოგიდგენთ ბავშვის გადაუდებელი მინდობით აღზრდაში განთავსების პირველ შემთხვევას საქართველოში. შულა დაყვავის და მინდობით აღზრდის სამართლებრივი საფუძვლებია საქართველოს კონსტიტუცია, საქართველოს საერთაშორისო ხელშეკრულებები და შეთანხმებები, მათ შორის გაეროს კონვენცია ბავშვთა უფლებათა დაცვის შესახებ, ჰააგის კონვენცია ბავშვთა დაცვის და საერთაშორისო გაშვილების სფეროში თანამშრომლობის შესახებ და სხვა სამართლებრივი აქტები. საქართველოში მინდობით აღზრდა და შულა დაყვანა განეკუთვნება საოჯახო სამართლებრივ ურთიერთობას, საკანონმდებლო დონეზე საკითხს არეგულირებს საქართველოს სამოქალაქო კოდექსი და საქართველოს კანონი შულა დაყვანისა და მინდობით აღზრდის შესახებ, ასევე კანონქვემდებარე ნორმატიული აქტები. ნებისმიერი სახელმწიფოსთვის პრიორიტეტულია, რომ ბავშვი ოჯახურ გარემოში იზრდებოდეს, სწორედ ამიტომ მინდობით აღზრდის და შულა აყვანის ინსტიტუტის ძირითად მიზანს წარმოადგენს იმარა სრულწლოვანი პირების აღზრდის და რჩენის ნომინალური პირობების შექმნა, რომლებიც დაობლდნენ ან რომელთა მშობლებსაც არ გააჩნიათ შვილების აღზრდის და რჩენის ჩვეულებრივი პირობები. შულა დაყვანის მიზანია ბავშვის მუდმივი ოჯახთან უზრუნველყოფა, როდესაც მასზე ზრუნვას ვერ ახორციელებენ მშობლები. საქართველოს კანონი შულა დაყვანისა და მინდობით აღზრდის შესახებ მიზნად ისახავს საქართველოს კონსტიტუციის, საქართველოს საერთაშორისო ხელშეკრულებებითა და შეთანხმებებით და საქართველოს სხვა ნორმატიული აქტებით აღიარებული პრინციპების საფუძველზე ხელი შეუწყოს ბავშვის ოჯახურ გარემოში აღზრდის უპირატესი უფლების განხორციელებას. შულა დაყვანა იურიდიული ფაქტია, რომელიც შულთან ყვას და ნაშვილებს შორის წარმოშობს ისეთ სამართლებრივ ურთიერთობებს, რაც ხვით მშობლებსა და შვილებს შორის არსებობს. კანონი ნიშნავს არა მხოლოდ არასრულწლოვანს, არამედ სრულწლოვანი პირის შულდაყვანასაც. ასეთი შემთხვევები გამონაკლისის სახით გვხვდება და მას მხოლოდ მაშინ შეიძლება ჰქონდეს ადგილი, როდესაც შვილებსა და შულად ასაყვანს შორის უკვე არსებობდა მშობლის და შვილის ფაქტობრივი ურთიერთობა, მაგალითად როდესაც მშობელი თავის ოჯახში ზრდიდა ძმისშვილს. შულდაყვანის უფლების განხორციელება სხვა საოჯახო უფლებათა მსგავსად არ შეიძლება წარმომადგენლის მეშვეობით, მაგალითად ისევე როგორც ქორწინების და განქორწინების. ასეთი აკრძალვის საფუძველი შულდაყვანის კონკრეტიზებული უფლების ღრმად სუბიექტური ხასიათია. აღსანიშნავია, რომ შულდაყვანის ინსტიტუტს საქართველოს სამოქალაქო კანონმდებლობა 1997 წლიდან აწესრიგებს, თუმცა სპეციალური კანონი საქართველოს პარლამენტის მიერ მხოლოდ 2007 წელს იქნა მიღებული. თუმცა 2009 წელს იგი პარლამენტმა ძალდაკარგულად გამოაცხადა და ამავე წელს იქნა მიღებული კანონი შულდაყვანისა და მინდობით აღზრდის შესახებ. ამ კანონის თანახმად შულდაყვანას ექვემდებარება გასაშვებელ ბავშვთა და შვილებთა რეესტრში, შემდგომში რეესტრი ახლოსული 18 წლამდე პირი, რომელსაც მინიჭებული აქვს გასაშვილებელი ბავშვის სტატუსი. ხოლო გასაშვილებელი ბავშვის სტატუსი პირს ენიჭება, რომლის მშობელიც ან მშობლები სასამართლო ცნობით უნდა რომ უსაუყოდ დაკარგულად აღიარა ან გამოაცხადა გარდაცვლილად, რომელიც არის ობოლი, რომელიც აღიარებულია მიტოვებულ ბავშვად, რომლის მშობელსაც ან მშობლებსაც ჩამოართვათ მშობლის უფლება, რომლის ყველა კანონიერმა და წარმომადგენელმა თანხმობა განაცხადა მის გაშვილებაზე. პირს გასაშვილებელი ბავშვის სტატუსი ენიჭება მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს შესაბამისი გადაწყვეტილებით, რის შემდეგაც გასაშვილებელი ბავშვის შესახებ მონაცემები აღინიშნება რეესტრში. რაც შეეხება მინდობით აღზრდას დაქვემდებარებულ პირს, მინდობით აღზრდას ექვემდებარება 18 წლამდე ასაკის პირი, რომელიც არის ობოლი, რომლის მშობელიც ან მშობლებიც სასამართლო ცნობით უნდა რომ აღიარა უსაუყოდ დაკარგულად, რომლის მშობელსაც ან მშობლებსაც შეეზღუდათ, ჩამოართვათ ან შეუჩერდათ მშობლის უფლება მოვალეობები. მინდობით აღზრდა გულისხმობს სახელმწიფოს მიერ მიღებ ოჯახთან ფინანსური ხელშეკრულების საფუძველზე მიღები ოჯახის მიერ მინდობით აღსასრულის მოვლას და აღზრდას. მინდობით აღზრდა მიუსაფარი და მზრუნველობა მოკლებული ბავშვის ოჯახურ გარემოში აღზრდის საუკეთესო საშუალებას იძლევა, რაც ხელს უწყობს ბავშვის განვითარებას, პიროვნებად ჩამოყალიბებას, მის სოციალიზაციას და ადაპტაციას საზოგადოებაში. საერთაშორისო გამოცდილებით მინდობით აღზრდა არის მზრუნველობა მოკლებული ბავშვებისთვის ოჯახური გარემოს შექმნის ყველაზე პრიორიტეტული ალტერნატიული მომსახურება. ბავშვის განთავსება ხდება დამტკიცებულ მიღებ მშობელთან, რომელიც აკმაყოფილებს ბავშვის დღიურ საჭიროებებს საკუთარ ოჯახში. აღიარებულია, რომ შვილობილობის საუკეთესო მოდელი არათუ არსებობს ბიოლოგიური ოჯახის ჩანაცვლებას პირიქით, მინდობით აღზრდა ხელს უწყობს ბავშვის საკუთარ ოჯახთან ურთიერთობას. მინდობით აღზრდის ინსტიტუტი ბავშვის ოჯახურ გარემოში აღზრდის უპირატესი უფლების განხორციელების თვალსაზრისით დადებითად უნდა შეფასდეს, მაგრამ ყურადღება უნდა გამახვილდეს მის უარყოფით მხარეებზეც, კერძოდ
იმაზე, რომ მინდობით აღზრდის დროს ბავშვი მიმღება მშობლებთან რჩება გარკვეული დროით. ამ ვადას კი სახელმწიფოს და მიმღებ ოჯახს შორის დადებული ხელშეკრულება განსაზღვრავს, რომლის ვადის გასვლის შემდეგაც ბენეფიციარი ტოვებს ოჯახს და ელოდება ახალ მშობლებს, რომლებიც იზრუნებენ მასზე. ცხადი ასეთ დროს ბავშვს ვერ ექნება სრულყოფილი ოჯახური გარემოს შექმნება, რაც აღვივებს მის უფლებას. ამ საკითხის გადასაჭრელად საჭიროა სახელმწიფომ შეიმუშაოს გრძელვადიანი პოლიტიკა დეინსტიტუციონალიზაციის პროცესის სწორად წარმართვაში, ან მიიღოს ყველა ზომა იმისთვის, რომ სანაცვლოდ მინდობის აღზრდაში განთავსების და მოხდეს ბავშვის გაშვილება და მისი უზრუნველყოფა მუდმივი ოჯახი, ან მოხდეს ბავშვის ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნება. არსებობს შემთხვევები, როდესაც ოჯახში შექმნილი კრიზისული მდგომარეობის გამო ბავშვები ზრუნველის გარეშე რჩებიან, ამის მიზეზი ზოგჯერ მშობლების მიერ ბავშვის უგულებელყოფა, ზოგჯერ ბიოლოგიური ოჯახის წევრთა ჩამთლობის პრობლემები ან ძინა ეკონომიკური პირობებია. ასეთ დროს ბავშვები ხშირად ხვდებიან საღმძელო დაწესებულებებში ან ქუჩაში, რაც კიდევ უფრო ამცნობს მათ ფიზიკურ და ემოციურ მდგომარეობას, თუმცა კრიზისულ სიტუაციაში მყოფი ბავშვების დახმარება შესაძლებელია მათი გადაუდებელი მინდობით აღზრდაში გათავსებით. 2010 წლის 25 თებერვალს ევროჩალდის წარმომადგენლობამ საქართველოში განახორციელა ბავშვის გადაუდებელი მინდობით აღზრდაში განთავსების პირველი შემთხვევა. ევროჩალდი არის ბრიტანული საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც ემსახურება ბავშვთა უფლებების დაცვას და ახორციელებს პროგრამებს მსოფლიოს 17 ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში. დაბადებიდან მცირე ფიზიკური ტრავმის მქონე 3 წლის ბავშვი მშობლების უგულებელყოფის მსხვერპლი იყო და ზრუნველის გარეშე რჩებოდა. ბავშვი განთავსდა ოჯახურ გარემოში და მასზე ზრუნავდნენ მიმღები მშობლები, რომლებსაც თავიანთი ორი შვილი ჰყავდათ. ევროჩელ საქართველოს ფილიალი და სოციალური მომსახურების სააგენტო ხელს უწყობენ გადაუდებელი მინდობით აღზრდის საჭიროების მქონე ბავშვების განთავსებას და მიმღება ოჯახში უმოკლეს ვადებში. გადაუდებელი მინდობით აღზრდაში განთავსებული ბავშვები არ წყდებიან ოჯახურ გარემოს თავიანთ ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნებამდე, ან გრძელვადიან მინდობით აღზრდაში განთავსებამდე. გადაუდებელი მინდობით აღზრდა შეიძლება განხორციელდეს 1 დღიდან 3 თვემდე. რაც შეეხება დედობილ მამობილს, დედობილ მამობილი შეიძლება იყოს სრულწლოვანი პირი, საქართველოს მოქალაქე, საქართველოს მოქალაქეების არ მქონე პირი, საქართველოში მუდმივად ცხოვრები უცხო ქვეყნის მოქალაქე, გარდა იმ პირისა, რომელიც სასამართლო მცნოქმედუნა როდან შეზღუდულ ქმედუნარიანად, იმ პირისა, რომელსაც შეზღუდული შეჩერებული ან ჩამორთმეული აქვს მშობლის ან მეურვის და მზრუნველის უფლება მოვალეობები კანონით განსაზღვრულ მოვალეობათა შეუსრულებლობის გამო, იმ პირისა, რომელსაც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ შეუძლია ბავშვის აღზრდა, ამ შემთხვევაში გასათვალისწინებელია ჯანდაცვის სამინისტროს დამტკიცებულ დაავადებათა სია. იმ პირს, რომელსაც ან რომელიც ოჯახის წევრსაც სასამართლო ჩამდასტო მძიმეა განსაკუთრებით მძიმე განაშაულისთვის და დასამართლობა არ აქვს მოხსნილია გაქართველებული საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით, მინდობით აღსაზრდელის მშობლის, აგრეთვე მეურვის მსმენელისა, რომელსაც აკისეთ ამბავს რჩენის ვალდებულება, იმ პირსა, რომელსაც საქართველოს კანონმდებლობით და სახელმწიფოს მიმღებ ოჯახს შორის დადებული ხელშეკრულებით განსაზღვრული მოვალეობების შეუსრულებლობის გამო ჩამოართვათ მინდობით აღსაზრდელი, იმ პირისა, რომლის ოჯახის სოციალური სტატუსი შეფასებულია გარკვეული დადგენილი წესით და მისი სარეიტინგო ქულა ნაკლებია საქართველოს მთავრობის მიერ დადგენილ სრულ ქულაზე, იმ პირისა, რომლის სასამართლოა საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 14 თავით გათვალისწინებული დანაშაულისთვის და ნასამართლობა არ აქვს მოხსნილია გაქართველებული საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესით. შუა დაყოლის და მინდობით აღზრდის პროცედურების განმახორციელებელი უფლებამოსილი ორგანო არის საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს სისტემაში შემავალი სამსახური, რომელიც არის მეურვეობის და მზრუნველობის ცენტრალური ორგანო, ხოლო მისი ტერიტორიული ერთეული მეურვეობისა და მზრუნველობის ადგილობრივი ორგანო საქართველოს ტერიტორიაზე, შემდგომში სააგენტო. შუა დაყოლის საბოლოო გადაწყვეტილების გამომტანი ორგანოა კი სასამართლო. სააგენტოს გარდა ყველა სხვა ფიზიკურ და იურიდიულ პირსაკრძალება ნებისმიერი ქმედება, მათ შორის წინასწარ საქმიანობა კონკრეტული ბავშვის ბიოლოგიურ მშობელს, კანონიერ წარმომადგენელს ან ფიზიკურ და იურიდიულ პირებს შორის, ან ასეთი საქმიანობისთვის ხელშეწყობა შუა დაყოლის და მინდობით აღზრდის მიზნით. სააგენტო კოორდინაციას უწევს მეურვეობის და მზრუნველობის ადგილობრივი ორგანოების მუშაობას, უსმენელყოფს სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელებას და შუა დაყვანის და მინდობის აღზრდის საკითხებში ბავშვთა უფლებების დაცვას, აწარმოებს რეესტრს, უზრუნველყოფს მათ სისტემატიზაციას და შემუშავებას, დროულად ახორციელებს დედობილ მაობილის ფინანსურ უსმენელყოფას, ახორციელებს შუა დაყვანისა და მინდობით აღზრდის სფეროში განსაზღვრულ სხვა უფლებამოსილებებს. მხოლოდ სააგენტო არის უფლებამოსილი განახორციელოს საერთაშორისო გაშვილება. სააგენტოს ტერიტორიული ერთეულები არიან მეურვეობის და მზრუნველობის ადგილობრივი ორგანოები თავიანთ სამოქმედო ტერიტორიებზე. მეურვეობის და მზრუნველობის ადგილობრივი ორგანო
საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული უფლებამოსილების ფარგლებში თავის სამოქმედო ტერიტორიას ტერიტორიაზე ახორციელებს ბავშვთა უფლებების დაცვას, მათ შორის ბავშვის სუნის, მისი განათლების და ჯანმრთელობის უფლებების დაცვის მიზნით და შუადაყრის პროცედურის განხორციელების ყველა ეტაპზე არის გასაშვილებელი ბავშვის წარმომადგენელი. ახორციელებს თავის სამოქმედო ტერიტორიაზე მინდობით აღზრდას დაქვემდებარებული პირს და ბავშვის მინდობის აღზრდის მსურველ პირის გამოვლენას, აგრეთვე მინდობით აღზრდას დაქვემდებარებული პირს, ბავშვის მინდობით აღზრდის მსურველ პირის, მინდობით აღზრდის დედოფლის მობილის რეგისტრაციას და აღნიშნულ პირთა შესახებ ინფორმაციის სისტემატიზაციას. შეიმუშავებს ბავშვის ინდივიდუალური განვითარების გეგმას და ახორციელებს ამ გეგმის შესრულების მონიტორინგს. ზედამხედველობს მინდობით აღსასრული საცხოვრებელი პირობების აღზრდის, განვითარების, განათლების, ჯანმრთელობის მდგომარეობის, აგრეთვე დედოფლის და მამაბილის მიერ თავიანთი მოვალეობის შესრულებას. ახორციელებს მშვილობისა და გასაშვილებელი ბავშვის, აგრეთვე ბავშვის მინდობით აღზრდის მსურველ პირის და მინდობით აღზრდის შეფასებას. ახორციელებს მშვილობისა და გასაშვილებელი ბავშვის, აგრეთვე ბავშვის მინდობით აღზრდის მსურველი პირის და მინდობით აღსასრდელი თავსებადობის შეფასებას. გარდა აუცილებელი მინდობით აღზრდისა, თავსებადობის შემდეგი ნეგატიური კრიტერიუმების გათვალისწინებით. როდესაც მშვილებელსა და გასაშვილებელ ბავშვს შორის, აგრეთვე მინდობით აღსასრდელსა და ბავშვის მინდობით აღზრდის მსურველ პირს შორის ასაკობრივი სხვაობა 16 წელზე ნაკლებია, გარდა კანონით დადგენილი გამონაკლისებისა. ბავშვი თუ მიაღწია 10 წელს, არ ეთანხმება შვილებას ან მინდობით აღზრდას. მშვილებელი და გასაშვილებელი ბავშვი, აგრეთვე მინდობით აღსასრდელად გადასაცემი ბავშვი და ბავშვის მინდობით აღზრდას მსურველი პირი არიან განსხვავებული რელიგიური კუთვნილების და აგრეთვე საკუთარ უფლებამოსილების ფარგლებში შუადაყრისა და მინდობით აღზრდის საკითხებზე ატარებს კონსულტაციებს და ახორციელებს კანონით დადგენილ სხვა უფლებამოსილებებს. მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოების საქმიანობის წესს ადგენს საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრი. ამით ჩვენი პირველი ვიდეო ლექცია დასრულებულია. მადლობა მოგახსენებთ ყურადღებისათვის.